ახალგაზრდა ქართველი რეჟისორი მარიამ ხაჭვანი კანის კინოფესტივალმა რეზიდენციის პროგრამისთვის Cine Foundation შეერჩია. ძიუელთ ცნობილი გერმანული გამოცემა ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტს ეხმაურება გამოქვეყნებული სტატიის შესახებ რამდენიმე წუთში. კიდევ ერთი საამაყო აღიარება საქართველოს მარგალიტია ევროპასა და აზიას შორის ასეთი სათაურით საქვეყნებენ იტალიელები საქართველოსთვის მიძღვნილ ვიდეო რგოლს. 22 მარტია აქტიური სამუშაო ხუჩებათი დღე და მორიგი აქტუალური საკითხების ფარგლებში ბევრი სასარგებლო დღევანდელი ნარატივით განვიხილოთ. ნახოთ გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ ამბის თხრობა დილამშვიდობის. ხუთშაბათს მორიგი ნარატივით საინტერესო სტუმრებთან ერთად. ქეთევან შოშიაშვილი, Students for Liberty-ის ადგილობრივი კოორდინატორი და ლიზა კაციაშვილი, Students for Liberty-ის ადგილობრივი კოორდინატორი და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი. ასევე ანა ცინცაძე, ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის წარმომადგენლობის ორგანიზაციული განვითარების მენეჯერი, სტუმრად ხუთშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ ახიძესთან ერთად. ახალგაზრდა ქართველი რეჟისორი მარიამ ხაჭვანი კანის კინოფესტივალმა რეზიდენციის პროგრამისთვის Cine Foundation შეერჩია. მარიამი 6 თვის მანძილზე პარიზში ცხოვრობს, უკვე ვიცით ეს ინფორმაცია და შესაძლებლობა ექნება დაესწროს ცნობილი კინემატოგრაფისტების მასტერ-კლასებს. გავიარეთ ჩვენ ეს საკითხი ქალების ნარატივშიც. შარშან ამავე პროგრამაში Cine Foundation რატი წითელაძე მონაწილეობდა პროექტით „სარიელი სახლი“. მარიამ ხაჭვანის პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმი „დედე“ ეკრანებზე 2018 წელს გამოვიდა. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ფილმის მსოფლიო პრემიერა კარლოვი ვარის კინოფესტივალზე შედგა, სადაც ჟიურის სპეციალური ჯილდო დაიმსახურა კიდეც. დედეს ასევე აქვს აღებული იუნესკოს კულტურული მრავალფეროვნების ჯილდო, აზიაში წყნარი ოკეანის დაჯილდოების ცერემონიალზე. არც ეს საკითხი გამოგჩენია ცხადია ქალების ნარატივის არეალიდან. ძიუელთ ცნობილი გერმანული გამოცემა ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტს ეხმაურება და აქვეყნებს სტატიას სათაურით საქართველოს დიდი ლიტერატურული პროგრამით. ლაიფციგი საქართველოს როგორც ფრანკფურტის წიგნის ფესტივალის საპატიო სტუმარს სურს მიიქციოს ყურადღება თავისი დაგეგმილი ასობით ღონისძიებით. ორგანიზატორების თქმით, მხოლოდ ლიტერატურული პროგრამის ფარგლებში დაგეგმილია წიგნის კითხვა, პერფორმანსები, სემინარები და გამოფენები 29 გერმანულენოვან ქალაქში. ხოლო პროსკულტურული, რომელშიც თეატრი და კინო შედის, პროგრამის ფარგლებში გაიმართება 450 ღონისძიება. ამასთან ერთად წელს ჯამში ქართველი მწერლების 120 წიგნი გამოჩნდება გერმანიაში. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ნინო ხარატიშვილის ნოველა. მისმა წიგნმა მერვე სიცოცხლე დიდი წარმატება მოუტანა ავტორს. ამჯერად კი ის წარმოადგენს წიგნს კატა და გენერალი, რომლის პრეზენტაციაც აგვისტოშია დაგეგმილი, არ გამოგრჩება არც ეს მნიშვნელოვანი თარიღი. საქართველოს სურს საკუთარი თავი წარმოაჩინოს და დაგვანახოს თავისი როლი სამყაროში 1600 წლიანი ლიტერატურული ტრადიციით, როგორც შეძლო ღვინის კულტივაციის 8000 წლიანი გამოცდილების ბუნებისა და უნიკალური ამბანის შემთხვევაში, არც ცხადია ეს თემაც არაერთგზის გაგვიხილავს ჩვენს პროექტებში. ეს უკანასკნელი კი 2016 წელს იუნესკომ არამატერიალურ კულტურულ ძეგლად აღიარა. საქართველოს მარგალიტია ევროპასა და აზიას შორის ასეთი სათაურით აქვეყნებენ იტალიელები. საქართველოსადმი მიძღვნილ ვიდეო რგოლს საქართველოს ასევე იტალიელებმა ევროპის საივანიც უწოდეს მისი უნიკალური გეოგრაფიული მდებარეობის გამო კავკასიის ქედზე, რომლიდანაც ის თურქებისა და სპარსელების მიწა წყალს გადმოყურებს ოცითგანვე. ქართველები ძალიან მეგობრული და ალალი ხალხია, მაგრამ ასევე ძალიან ამაყობენ საკუთარი წარმომავლობითა და ტრადიციებით. ერთ-ერთ მთავარ მონუმენტს ქართლის დედას, რომელიც ქართველთა დედაქალაქს ზემოდან გადმოყურებს, ერთ ხელში ღვინით სავსე სასმისი უპყრია მშვიდობიანად მოსული სტუმრის დასახვედრად, ხოლო მეორეში მახვილი მტერთან შესაბრძოლებლად. ასე აფასებენ იტალიელები ჩვენს ქვეყანასა და დედაქალაქს ვიდეო რგოლში. გვახარებს გამოხმაურებების სიმრავლე ცხადია. ბელარუსის დედაქალაქ მინსკში სპეციალური მაღაზია გაიხსნება, სადაც მხოლოდ საქართველოში წარმოებული პროდუქცია გაიყიდება, როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროდან იუწყებია, მსგავსი ფორმატის სავაჭრო ცენტრები საქართველოში უკვე მოქმედებს, სადაც მხოლოდ ბელარუსში წარმოებული პროდუქცია იყიდება. ბელარუსული მხარის ინფორმაციით მინსკში 1200 კვადრატულ მეტრზე განთავსდება სავაჭრო ცენტრი, სადაც ქართული ღვინო, მინერალური წყლები, აგროსამრეწველო და სხვა სასურსათო პროდუქცია გაიყიდება. ჩვენც ჩავალთ და გადავამოწმეთ ცხადია. აკადემიური ღონისძიებები, პიროვნული და ეკონომიკური თავისუფლების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ახალგაზრდული მოძრაობის აქტივობების ფონზე რამდენიმე წამში აქტუალურ საკითხებზე საუბარ სტუმრების ბლოგში განვაგრძობთ. დაგვალოთით.
მარია ევა დუარტე პერონის შრომითი უფლებების დამცველი არგენტინის პირველი ლედი იყო 1946 წლიდან. პრეზიდენტ ხუან დომინგო პერონის მეორე ცოლს ხშირად როგორც ევა პერონს ან მოფერებით ევიტად მოიხსენიებდნენ, რაც ითარგმნება როგორც პატარა ევა. დაიბადა 1919 წელს არგენტინის პამპასის რეგიონის სოფელ ლოს ტოლდოსში. 5 შვილიან ოჯახში ევიტა მეოთხე შვილი იყო. 1934 წელს, როდესაც ის 15 წლის იყო, ჩავიდა არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში, სადაც მოღვაწეობდა თეატრში და კინოში. 1944 წლის 22 იანვარს საქველმოქმედო ღონისძიების დროს, რომელიც მიწისძვრის მსხვერპლთა დასახმარებლად იმართებოდა, ევა შეხვდა პოლკოვნიკ ხუან პერონს. მომდევნო წელს კი ისინი დაქორწინდნენ კიდეც. 1946 წელს ხუან პერონი არგენტინის პრეზიდენტად აირჩიეს. შემდეგი 6 წლის განმავლობაში ევა პერონი გახდა ძალიან პოპულარული თავისი პროპერონისტული განწყობით და ასევე მშრომელთა უფლებების დაცვით. ის ასევე გახდა შრომისა და ჯანმრთელობის მინისტრი და მართავდა ევა პერონის სახელობის საქველმოქმედო ფონდს. იბრძოდა არგენტინაში ქალების ხმის უფლებებისთვის. ასევე დააფუძნა და მართავდა ქვეყანაში პირველ ქალთა პარტიას, ქალპერონისტთა პარტიას. 1951 წელს ევა პერონი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ამ საქმეში მას პერონისტული პოლიტიკის მომხრე ღარიბი მოსახლეობა ეხმარებოდა, მაგრამ სამხედრო და ელიტის წარმომადგენლებმა იგი აიძულეს მოეხსნა თავისი კანდიდატურა. ევა პერონს 33 წლის ასაკში ოფიციალურად არგენტინის კონგრესის მიერ ერის სულიერი ლიდერის სტატუსი მიენიჭა. ტინა ბრაუნი, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და ток-შოუ The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეთლერის 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი ტინა ბრაუნ მედია გახსნა, მედია ბისთან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. 2017 წლის 25 ნოემბერს Georgian Students for Liberty-ის ორგანიზებით გაიმართა ევროპის ისტორიაში ყველაზე დიდი რეგიონალური კონფერენცია, რომელსაც 900-ზე მეტი სტუდენტი ესტუმრა. ამას მოყვა ვაშინგტონში ჩატარებული შემაჯამებელი კონფერენცია და მსოფლიო მასშტაბით არჩეული 50 ლიდერი. ამბავი საინტერესოა. შესაბამისად, Students for Liberty-ის ადგილობრივ კოორდინატორს ქეთევან შოშიაშვილს და Students for Liberty-ის ასევე ადგილობრივ კოორდინატორს და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტს ლიზა კაციაშვილს ვთხოვთ ნარატივს. მოგესალმებით, უღმესი მადლობა მოგწონებისთვის. პირველ რიგში თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტია კეთიც გამოგრჩა ეს რეგალიაში, თუმცა აუცილებლად დავამატებ კიდევ სხვადასხვა მიმართულებას საუბრის დროს. ლიზა, პირველი კითხვით მინდა გადმოვიდე შემაჯამებელი კონფერენციით დავიწყოთ, საამაყო ინფორმაცია ნამდვილად და თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტების წარმატებით. ერთ-ერთი სტუდენტი, რომელიც ასევე გამარჯვებულია, დღეს არ იმყოფება საქართველოში, თუმცა აუცილებლად მოგვეცემა მასთან საუბრის საშუალებაც. რას ნიშნავს კონკრეტული გამარჯვება, ლიზა, თქვენთვის და ქვეყნისთვის? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ჩვენი ჯგუფი უკვე 2015 წლიდან არსებობს, Georgian Students for Liberty და ჩვენ ძალიან ბევრ სხვადასხვა აკადემიურ ღონისძიებას ვატარებთ. ეს ტარდება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბითაც და წლევანდელი კონფერენცია Liberty Con-ი 2018 წლის სწორედ ასეთი შემაჯამებელი კონფერენცია იყო ვაშინგტონში, რომელმაც მთლიანად ორგანიზაციის აქტივობები შეაფასა, რომელიც ჯგუფი უფრო წარმატებული იყო და რომელმა უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შრომა და კონტრიბუცია მოუტანა ამ ხნის მანძილზე. და მათ შორის გარდა კონფერენციისა ასევე
მთელი მსოფლიოს მასშტაბით გლობალურად არჩეს 50 საუკეთესო ლიდერი. ძალიან მიხარია ამის თქმა, რომ ამ 50 ლიდერში 2 ქართველი წარმომადგენელი ვიყავით. რამდენმა მიიღო მონაწილეობა კონფერენციაში? ჯამში სტუდენტები რომ გადავთვალოთ მსოფლიო მასშტაბით ალბათ ძალიან დაახლოებით 1000, ანუ ეს არის ძალიან მასშტაბური და დიდი კონფერენცია ყოველთვის, თუმცა ამერიკაში როდესაც სტარტდება. დაახლოებით ზუსტ რიცხვს ვერ გეტყვით, მაგრამ დაახლოებით 1000 სტუდენტი იყო. და 50 გამარჯვებული გამოვლინდა. მთელი Students for Liberty-ის მასშტაბით ასევე ძალიან ბევრი სტუდენტი არის ორგანიზაციაში, 1000-ზე მეტი სტუდენტი არის თვითონ ორგანიზაციაში გაწევრიანებული, ასე რომ სწორედ ამ რიცხვიდან შეარჩიეს მხოლოდ 50 ახალგაზრდა. ძალიან გაგვახარა ამ ფაქტმა, ცხადია, საამაყოა. როგორი იყო გამოხმაურება საზღვრებს გარეთ, ლიზა, ეს მაინტერესებს და დახვედრა საქართველოში შედარება მინდა მოვახდინო აქვე, რამდენად ადეკვატურად აღვიქვამთ სამშობლოში ამ მიმართულების გამარჯვებას. გარდა ამისა მინდა რომ დავამატო, რომ თვითონ ჩვენმა ჯგუფმა, ანუ საქართველოს სტუდენტების თავისუფლების საერთო ჩვენი ჯგუფი, გაიმარჯვა ნომინაციაში, როგორც წლის საუკეთესო ჯგუფმა და ეს კიდევ ერთი ძალიან დიდი წარმატება იყო, არა მხოლოდ ჩემთვის და მარიამისთვის, არამედ მთლიანად ჯგუფისთვის. Whip Hours Dinner-ზე და ბევრი შექებაც მიიღეთ ალბათ. კი, ეს იყო ძალიან სასიხარულო ამბავი და იქ დახვედრა რა თქმა უნდა ძალიან ყველაფერი რაღაც მაღალ დონეზე იყო, ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანით, ძალიან საინტერესო, სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები, ასევე სხვა სტუდენტებიც. ხოლო საქართველოს შესაძლოა ჩამოვედით, რა თქმა უნდა ჩვენი უნივერსიტეტის Facebook გვერდით ეს ამბავი გავრცელდა, თქვენ პირველი ტელევიზია ხართ, რომელსაც მოგვიწვიეთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა თქვენ ექსკლუზივისთვის. სასიხარულო საამაყო ინფორმაციის გაზიარებისთვის ჩვენი მაყურებელიც ცხადია იზიარებს ამ სიხარულს. მე მინდა შევიტყო მეტი ორგანიზაციის შესახებ. ქეთი, რას ემსახურება Students for Liberty და რამდენი ხანია რაც გავერთიანდით სხვადასხვა კონტინენტის ფარგლებში სტუდენტებთან ერთად. ლიზა მახსენა უკვე გარკვეული ბენეფიტები და მიმართულებები სწორედ ამ ორგანიზაციის, თუმცა დეტალიზაცია გვჭირდება ახლა რომ მეტი გავიგოთ. დავიწყებ იქიდან, რომ Students for Liberty თავიდან დაარსდა ამერიკაში, შემდეგ ის გავრცელდა ევროპის მასშტაბით და საქართველოს ეს არის ლოკალური წარმომადგენლობა ამ ორგანიზაციის. რაც შეეხება რის შესახებ არის ეს ორგანიზაცია საერთოდ, თვითონ სახელი გვეუბნება ამ შესახებ, ეს არის თავისუფლების იდეების გავრცელების მიზნით დაარსებული ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს, რომ გამოეხმაუროს ნებისმიერ იმ ცვლილებას მიმდინარე მოვლენებში, იქნება ეს ეკონომიკური ცვლილებები, რაღაც რეფორმები და ასე შემდეგ, ყველაფერი, რასაც შეიძლება ჩვენი თავისუფლების კონტექსტის განხილვა შევძლოთ. რეალობაში რა გამოწვევების წინ დგავართ, რას ერგებათ? ძალიან ბევრი გამოწვევა ამ მხრივ იქნება ეს ჩვენი ეკონომიკური განვითარება, ის რეფორმები, რომლებიც ეკონომიკაში ტარდება, რა მოაქვს კარგი ამ ყველაფერს ყოველთვის განვიხილოთ, როდესაც რაღაც რეგულაცია შემოაქვს თავრობას ან რაიმე ასეთი სიახლეა, ჩვენი მიზანია, რომ ამის შესახებ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა იცოდეს და გავაანალიზოთ, რამდენად კარგით მომტანია ეს ყველაფერი თუ პირიქით და ცნობილება ავამაღლოთ ამ ყველაფრის შესახებ. რა შედეგი გვაქვს ამ კუთხით, ქეთი, საინტერესოა, რა აქტივობებით შემოიფარგლებით სწორედ ცნობიერების ამაღლების კუთხით და რა არის ახლანდელი პროექტები მიმდინარე? გარდა იმისა, რომ თვითონ ორგანიზაცია გვთავაზობს გარკვეულ პროექტებს, იქნება ეს კონფერენციები, ფორუმები, საჯარო ლექციები, დებატები და ასე შემდეგ, ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს ყველაფერი საქართველოსაც მოგვერგო. გვაქვს ხოლმე რაღაც კამპანიები, ხანდახან ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით ქონდა ხშირად ჩართული ნარკოტიკების, მსუბუქი ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციისთან ყველა აქტუალურ საკითხს ეხმაურებით, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. დიახ, რაც შეეხება შედეგებს, ეს არის ჩვენ წარმატება ამ წუთას არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ რა შედეგამდე მივდივართ. მეც და ლიზაც და ყველა ჩვენი გუნდის წევრი არის ამ ყველაფრის თანამხიველი, თუ როგორ იზრდება სტუდენტებში დაინტერესება ამ ყველაფრით. ყველა ჯერზე, როდესაც გვაქვს რაღაც ურთიერთობა პირდაპირ, ეს შედეგი არის მიღებული ურთიერთობით სტუდენტებთან. ჩვენ გვიწევს მათთან პირდაპირ ურთიერთობა, საუბარი და შემდეგ ვიღებთ ამ შედეგს. და ჩართულობაც მაღალია. მინდა დავამატო, რომ Georgian Students for Liberty მოღვაწეობა 2014 წელს დაიწყო. ჩვენი ეს ვთქვათ ბრენდული ღონისძიება არის რეგიონალური კონფერენცია, რომელსაც პირველ ჯერზე მხოლოდ 100 სტუდენტი დაესწრო, მაგრამ შარშან ჩვენ უკვე 900-ზე მეტი მონაწილე გვყავდა, რამაც
ასევე ძალიან დიდი ყურადღების ცენტრში მოხვდით ამის გამო და ანუ ეს შედეგი სახეზე არის რომ სულ ანუ წლიდან წლამდე სულ სტუდენტი კი ინტერესდება ამ თემატიკაში. ცნობიერება ცხადია მაღლდება კეთი ამ მიმართულებით დასამატება მინდოდა და წინა წელს ჩვენ ასევე გავიმარჯვეთ ევროპის მასშტაბით საუკეთესო გუნდი გავხდით და ეს იყო შემდეგი წარმატება სოფლიო მასშტაბით საუკეთესო გუნდის ძალიან საინტერესო ორი წარმატება უკვე ძალიან საინტერესოა. კეთის ველოდებით უკვე მომდევნო კონფერენციაზე რა არის დაგეგმილი სამომავლო გეგმები მაინტერესებს და კეთი რო დაბრუნდება უკვე გამარჯვებული კონფერენციიდან ამასაც აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივი. სამომავლო გეგმაზე სიამოვნებით მოგახსენებთ. ეს გამარჯვება ჩვენთვის რა თქმა უნდა კიდევ უფრო დიდი мотиваტორია რომ არ გავჩერდეთ და უფრო მეტი გავაკეთოთ. პირველი რაც უახლოეს პერიოდში არის დაგეგმილი აპრილში ეგრეთ წოდებული leadership ფორუმი არის რომელიც იმ სტუდენტებისთვის არის განკუთვნილი რომლებსაც აინტერესებთ ჩვენ ორგანიზაციაში ჩართულობა ეს იქნება შიდა ტრეინინგი ხოლო ამის შემდეგ უკვე ჩვენი აკადემიური ღონისძიებებითაც ასე ვთქვათ შემოვა. დიახ, ესე იგი ეს იქნება ბათუმში, მაისში გვექნება კონფერენცია, ასევე იგეგმება შემოდგომაზე ქუთაისში კონფერენცია, გვინდა რომ თბილისიდან გავიდეთ, ასე ვთქვათ. ეს აუცილებელია. სტუდენტებსაც სხვა ქალაქებშიც მივაწვინოთ ხმა. რა თქმა უნდა, ტრადიციულად დაიგეგმება ასევე თბილისის რეგიონალური კონფერენცია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ასევე რაღაც სამხრეთ კავკასიის რეგიონში მოწინავე ქვეყანა ვართ ჩვენი ორგანიზაციისთვის და ამიტომ კიდევ უფრო ცოტა სამომავლოდ ჩატარდება სამხრეთ კავკასიის იგივე leadership ფორუმი, სადაც არა მხოლოდ ქართველი, არამედ აზერბაიჯანელი და სომხეთიდან ჩამოვლენ სტუდენტები ანუ სხვა ქვეყნის სტუდენტებთანაც აქტიური კომუნიკაცია გაქვთ და ეს გეხმარებათ სწორედ მომდევნო ნაბიჯების დაგეგმვაში. ეს არის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი ძალიან დიდი დადებითი მხარე, იმიტომ რომ როდესაც გავწევრიანდი მე პირადად ამ ორგანიზაციაში, არა მხოლოდ საქართველოს ფარგლებში გავიგე რა ხდება და როგორ ხდება, არამედ სხვა, ანუ მთელი მსოფლიოს ასპარეზზე, ასე ვთქვათ, გავედით და ძალიან დიდი ანუ ბევრი კონტაქტი დავამყარეთ, ბევრი საინტერესო სტუდენტი გავიცანით, მივხვდით რომ მხოლოდ რაღაც ჩვენი ქვეყნით არ შემოვიფარგლებით, სხვაგანაც ხდება საინტერესო რაღაცები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სოფლიოს გარშემო ვერთიანდებით კეთილი და მნიშვნელოვანი მიზნებისთვის. თქვენ რა მოგცეთ პირადად საზღვრებს გარეთ კომუნიკაციებმა? ზუსტად ამაზე მინდოდა ყურადღების გამახვილება. ჩემი პირადი მაგალითიდან ვიტყვი რომ გარდა იმისა რომ გავხდი ლოკალური კოორდინატორი და ძალიან ბევრ ასეთ კარგ პროექტში ჩავერთე, ამ ორგანიზაციას აქვს კიდევ ის დადებითი მხარე, რომ როდესაც სტუდენტი წევრიანდება ორგანიზაციაში არსებობს ძალიან ბევრი შიდა ტრენინგი, რითიც მაგალითად მე მაგალითად მარკეტინგის თიმში ევროპის მასშტაბით მუშაობ ძალიან ბევრ პროექტზე და არის ძალიან კარგი საშუალება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საერთოდ არ არის საჭირო ერთ ქვეყანაში იყოთ ადამიანები, მუშაობთ რამდენიმე ქვეყნიდან, ამ მიმართულებით იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებთ წერა, მარკეტინგი, სოციალური მედია და ამ შემდეგ, მათთვის არის უფასოდ ეს ყველაფერი, ეს ტრენინგები, ივენთ მენეჯმენტი, ვისაც აინტერესებს, ეს ყველაფერი დრო და დრო მათი ვითარდება ჩვენს ფეხდასვლას უყვებით, ცხადია ვართ მსოფლიოს ნაწილი ბუნებრივია, ვერთიანდებით კეთილი მიზნებისთვის და საქმისთვის, იზა თქვენი პირადი მთავარი მიმართულება რა არის? ამ შემთხვევაში მე ვარ national coordinator, ესე ვქვია პოზიციას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის უფრო მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, მთელი ღონისძიებების აგრარულ უნივერსიტეტშიც ამ მიმართულებით სწავლობთ? კი, ბიზნეს ადმინისტრირებაზე ვსწავლობ და შესაბამისად ამ მიმართულებით ვარ ამ ორგანიზაციაში და მინდა ვთქვა, რომ გარდა იმისა, რომ Students for Liberty რაღაც თეორიულ ცოდნას გვთავაზობს, ანუ გვაძლევს სტუდენტებს ამ იდეოლოგიის კუთხით, ასე ვთქვათ. ამის გარდა ჩვენ შევიმუშავოთ, ასე ვთქვათ, და გამოცდილება მივიღეთ ძალიან დიდი მენეჯმენტის უნარების ათვისებისთვისაც, იმიტომ რომ ნუ 900 კაციანი სიტყვაზე, პირობითად 900 კაციანი კონფერენციის დაორგანიზება საკმაოდ რთული იყო და ამას გავართვით თავით. ჭირდება, ცხადია, გამოცდილება ჭირდება და დღითიდღე იხვეწება თქვენი გამოცდილებაც და ცოდნაც. ეს არის მთავარი იმისთვის, რომ კარგი ნაბიჯები, მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგას ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. კომუნიკაციების გაღრმავება იმას მიგვესწრებს, რომ აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხზე, სხვადასხვა მნიშვნელოვან პოზიციაზე, ჯერ სტუდენტები ხართ და სულ ცოტა ხანში კიდევ მრავალი განვითარების საკითხი გვექნება ჩვენს პროექტებში განსახილველი, მათ შორის ქეთის კონფერენციიდან დაბრუნება და გამარჯვების სტატუსი. აუცილებლად აღნიშნავთ ამას. ქეთევან შოშიაშვილი Students for Liberty-ს ადგილობრივი კოორდინატორი და ლიზა კაციაშვილი Students for Liberty-ს ასევე ადგილობრივი კოორდინატორი სტუდენტები, რომლებიც უკვე დიდ წარმატებას აღწევენ ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. გვეამაყება სწორედ ასეთი სტუმრები და რესპონდენტები ცხადია, ეს არის სამაგალითო. მნიშვნელოვანი საუბრის შემდეგ მცირე სარეკლამო ბლოკი გადაცემაში ქალების ნარატივი, ასევე უცხოეთში განვითარებული მოვლენები და მორიგი მნიშვნელოვანი საკითხი გადაცემის ფარგლებში დღეს დაგვრჩით.
რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. გერმანიაში აკრძალულია მუსლიმური თავსაბურავი მათთვის, ვინც ავტომობილს მართავს. ეს წესი გერმანიის ფედერალურმა საკონსტიტუციო სასამართლომ მუსლიმი ქალის მიმართვის საპასუხოდ დაამტკიცა, რომელიც მიიჩნევს, რომ ეს აკრძალვა მისი რწმენის თავისუფლებას არღვევს. Deutsche Welle-ს ცნობით, ქალი უკვე 7 წელია ნიქაბს ატარებს და აკრძალვის გამო ავტოსკოლის დამთავრება ვერ შეძლო. მუსლიმის თქმით, მას მართვის მოწმობა ძალიან სჭირდება, ნიქაბზე უარის თქმა კი არ შეუძლია. თუმცა სასამართლომ ქალის არგუმენტები არასაკმარისად მიიჩნია და განმარტა, რომ საჭესთან თავსაბურავების აკრძალვა საგზაო წესების დარღვევის შემთხვევაში მძღოლის ვინაობის დასადგენად არის აუცილებელი. ორდენ მსახიობმა სტეფანი კლიფორდმა ცნობილმა როგორც სტორი დენიელსმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან სექსის შესახებ სიცრუის დეტექტორზე შემოწმება გაიარა. ამის შესახებ Needle News-ი წერს, როგორც სტატიაში წერია დეტექტორმა აქვე და დირექტორის მეთვალყურეობის ქვეშ ქალის სიმართლე დაადასტურა იმის შესახებ, რომ მას თეთრი სახლის ლიდერთან დაუცველი ინტიმური ურთიერთობა ჰქონდა. 17 მარტს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს ადვოკატმა მაიკლ კოენმა პორნო მსახიობ სტეფანი კლიფორდს სასამართლოში უჩივლა. გვახსოვს ჩვენ ეს ფაქტი განვიხილეთ უკვე ქალების ნარატივში, სარჩელში ნათქვამია, რომ ქალმა ტრამპთან ურთიერთობა გაუხმაურებლობაზე შეთანხმების მიუხედავად გაასაჭა როვა კიდეც. კოენი ამტკიცებს, რომ პორნო მსახიობმა შეთანხმება 20 ჯერ დაარღვია, თუ მოსამართლე კლიფორდს დამნაშავედ ცნობს, მას თითოეულ დარღვევაზე $1,000,000 ოდენობის ჯარიმის გადახდა მოუწევს. 13 მარტს სტეფანი კლიფორდმა განაცხადა, რომ ის მზად არის დონალდ ტრამპს $130,000 დაუბრუნოს, რაც დუმილის სანაცვლოდ მიიღო. 8 მარტს ტრამპმა პორნოვარსკვლავებთან სასამართლო საქმე მოიგო და პრინციპში ჩვენ არ გამოგვჩენია არც ეს ფაქტი ყურადღების მიღმა არ დაგვიტოვებია, თუმცა განვითარება ჰპოვა და როგორც ჩანს კიდევ ექნება სხვა შედეგიც. პრინცი ჰარი და მისი საცოლე მეგან მარკლი ამასობაში გეგმავენ გამოუშვან სუვენირები უინძორლი უსახლკაროების დასახმარებლად. ინფორმაციას Daily Mail-ი ავრცელებს, არაკომერციულმა ბრენდმა For Richer, For Poorer-მა ექსკლუზიური ჭიქები, მაისურები და თეფშები შექმნა სამეფო ქორწილისთვის. ასეთი აქცია მას შემდეგ დაიგეგმა, რაც ცნობილი გახდა, რომ ცერემონიამდე პოლიცია უსახლკაროებს ქუჩებიდან გაყრის სუვენირების ფასით $175 იქნება. გამოუშვებენ ასევე განსაკუთრებულ სასაჩუქრე თეფშსაც, რომლის ღირებულებაც $7,000 გახლავთ. ამ თანხით ერთი უსახლკაროს საცხოვრებლის წლიური ქირა დაიფარება. ფინეთი გახდება პირველი ქვეყანა, რომელიც სკოლაში საგნების სწავლებაზე უარს იტყვის, ანუ განათლების სისტემაზე პასუხისმგებელმა ადამიანებმა გადაწყვიტეს არ დაკმაყოფილდნენ მიღწეულით და განათლების სისტემაში რევოლუციურ ცვლილებებს გეგმავენ. ისინი აპირებენ ამოიღონ სისტემიდან საგნობრივი სწავლება, ანუ აღარ იქნება ცალკე მათემატიკის, გეოგრაფიის, ლიტერატურის ან ქიმიის გაკვეთილების სწავლება კი კომპლექსური გახდება. სისტემა დაინერგება უფროს კლასებში 16 წლის მოზარდებისთვის და მთელი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ მოსწავლემ თავად აირჩიოს, რომელი თემა და სფერო აინტერესებს თავისი შესაძლებლობებიდან და ამბიციებიდან გამომდინარე. შესაბამისად არ მოუწევს მაგალითად ფიზიკის სრული კურსის გავლა და არ ექნება განწყობა, რომ მას ეს არ სჭირდება. ასევე იცვლება მასწავლებლისა და მოსწავლის ურთიერთობის ტრადიციული ფორმატიც, მოსწავლეები არ იხდებიან მერხებთან იმის მოლოდინში, თუ როდის გამოიძახებენ საპასუხოდ. არამედ მუშაობა და თემების განხილვა მოხდება კოლექტიურად, მცირე სამუშაო ჯგუფებად დაყოფის გზით. ახალი სისტემის დანერგვა ფინეთში 2020 წლიდან არის მოსალოდნელი, ველით მოუთმენლად საინტერესო მაგალითს პრინციპში. Northwestern-ის უნივერსიტეტის მკვლევარები ამტკიცებენ, რომ ქალებს, რომლებსაც წელის გარშემოწერილობა ნორმაზე მეტად აქვთ დიდი, პირდაპირ კავშირშია აუტისტური სპექტრის მქონე შვილის ყოლასთან. სპეციალისტების თქმით, ქალებს, რომლებსაც ორსულობის განმავლობაში წონასთან დაკავშირებული პრობლემები აქვთ, დიდი შანსია, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი შეეძინოთ. ინფორმაციას Daily Mail-ი ავრცელებს. მიზეზი, რომ აქამდე ჩატარებულმა კვლევებმა ვერ დაადასტურეს აუტიზმსა და დედის სიმსუქნეს შორის კავშირი, ის არის, რომ კვლევისას იყენებდნენ ქალის სხეულის მასის ინდექსს, როგორც მეტრს. როგორც კი მეცნიერებმა ეს ინდექსი კვლევიდან მოხსნეს, ქალის წონასა და აუტისტი ბავშვის დაბადებას შორის კორელაცია დაინახეს. 87 წლის ბებიამ ხატვა Microsoft Paint-ში დაიწყო მისმა ნამუშევრებმა. საზოგადოება გააოცა, ეს არის მნიშვნელოვანი. ზოგიერთი ბებია თავის დროს ბაღში სეირნობით, ან უბრალოდ სკამზე ჯდომით და ქსოვით ატარებს, წერია სტატიაში, მაგრამ 87 წლის კონჩა გარსიაზე რამ ზედმეტად ექსტრაორდინალური ჰობი აირჩია. იგი თავისი თანატოლებისა და მეგობრებისგან განსხვავებით Microsoft Paint-ში ხატავს. მან პროგრამა მას შემდეგ აღმოაჩინა, რაც მისმა შვილებმა კომპიუტერი ათხოვეს. ამის შემდეგ ბებიას უკან აღარ მოუხედავს, დაკავდა მნიშვნელოვანი საქმიანობით. ჩემი მეუღლე ავად გახდა, შესაბამისად მე მასზე ზრუნა მომიწია, გარეთ გასვლას ვეღარ ვახერხებდი, ამის შემდეგ მარტივი ნივთების ხატვა დავიწყე. პირველად სახლი დავხატე, მომდევნო დღეს მას მთა დავუმატე და ასე ეტაპობრივად დეტალებს ვამატებდი ხოლმე. საბოლოო ჯამში შედეგი ძალიან ლამაზი გამოვიდა, განაცხადა კონჩა გარსია ზერამ. მე არ მაქვს წარმოსახვითი უნარი, ასე რომ ინსპირაციად ჩემი მეუღლის მიერ გამოგზავნილ საფოსტო ბარათებს ვიყენებ, რომლებიც მე ძალიან მომწონს, ამბობს ის.
მორიგი საინტერესო ინფორმაცია, Forbes Women-ი ტრადიციულად მსოფლიოს უმდიდრესი ქალბატონების რეიტინგს აქვეყნებს ამჯერად 2018 წლის მონაცემებზე დაყრდნობით და წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ მონაცემები ნამდვილად რეკორდული აღმოჩნდა, რადგან საკმაოდ ბევრი ქალი მილიარდერი დაუგროვდა მსოფლიოს. გვახარებს ეს ტენდენცია, ვინ დასახელდა ავტორიტეტულ სიაში და ვის რამდენი აქტივი აქვს ამ დროისთვის დაგროვებული. დეტალებზე უკვე მარიამ ადამია ისაუბრებს. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. უკვე მეორე წელია, რაც აღნიშნული რეიტინგი რეკორდულია, თუმცა წელს მოლოდისაც გადააჭარბა, რადგან Forbes-მა სულ ჯამში 256 მილიარდერი ქალი დაითვალა, წინა წელს კი ეს მაჩვენებელი 227 უტოლდებოდა. მათი თვითღირებულება კი ერთი წლის განმავლობაში 20%-ით გაიზარდა და ტრილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. კიდევ ერთი რეკორდი, რომელიც მინდა რომ ხაზგასმით აღვნიშნო, არის ის, რომ სიაში მოხვედრილი ქალბატონებიდან 72-ს ბიზნესი მემკვიდრეობით არ მიუღია და თავად სრულიად დამოუკიდებლად დააწყვეს. სიახლეა ისიც, რომ წელს რეიტინგის ტრადიციული ლიდერი შეიცვალა, ანუ გახსოვთ ალბათ, რომ წლების განმავლობაში პირველი ყოველთვის გიგანტური კოსმეტიკური კომპანიის ლორიალის დამფუძნებლის შვილი ლილიან ბეტანკური იკავებდა, თუმცა ის 2017 წლის სექტემბერში 94 წლის ასაკში გარდაიცვალა და ამიტომაც 2018 წლის რეიტინგში პირველი ადგილი Walmart-ის დამფუძნებლის შვილს, ელის უოლტონს დაეთმო. მარიამ, როგორც ვიცი, ელისი ერთადერთი ქალიშვილია უოლტონების ოჯახში და შესაბამისად ბიზნესის ერთადერთი მემკვიდრეც, რომლის შემოსავლებით, როგორც უცხოური მედია ავრცელებს, წელს 12 მილიარდით გაიზარდა. გეთანხმები, Forbes-ის მიხედვით კი გეტყვით, რომ მისმა ჩამურმა ქონებამ 46 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. მას ცოტათი, მაგრამ მაინც ჩამორჩება ფრანსუა ბეტანკურ მეიერი თავისი 42.2 მილიარდი ამერიკული დოლარის ქონებით. ის ამჟამად კომპანია ლორიალის აქციების 33%-ის მფლობელია, დანარჩენი კი ლილიანის დანარჩენ ორ შვილზე არის გადანაწილებული. რიგით მესამე კი სუზანა კლატენია, BMW-ს 50%-ის მფლობელი, რომელიც საკუთარ ანგარიშზე არც მეტი არც ნაკლები 25 მილიარდ დოლარს აერთიანებს, თუმცა ეს მხოლოდ BMW-ს აქციებით არ მოუგროვებია და პარალელურად ის სხვადასხვა სექტორებშია ჩართული, მათ შორის ფარმაცევტულშიც. Forbes Women-ს არც ჟაკლინ მარსი გამორჩა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ტკბილი ბიზნესის მარსის მფლობელია. ყველაზე ტკბილი და გემრიელი კომპანია, რომელიც ისეთ შოკოლადებს აწარმოებს, როგორებიც არის მაგალითად M&M's და Milky Way, ჩამონათვალი კარგია. ასევე მინდა გაგახსენოთ ისიც, რომ მარსების საგვარეულო ბიზნესი თავდაპირველად ბაბუამ დაიწყო საკუთარ სამზარეულოში და წლები დასჭირდა იმისთვის, რომ სტარტაპი წარმატებულ ბიზნესად ექცია. ასეა? განცე თავად ჟაკლინი კი კომპანიის წარმოების პროცესში 1982 წელს ჩაერთო და პასუხისმგებელი იყო მარკეტინგულ აქტივობებზე. შემდეგ კომპანიის მმართველობიდან საერთოდ წავიდა და დარჩა მხოლოდ ბიზნესის მფლობელი, ანუ იმ ბიზნესის, რომელიც მის შემოსავლებს 23 მილიარდ დოლარამდე ზრდის. მეხუთე ადგილს კი სიაში 36 წლის იანი ხუეიანი იკავებს თავისი 21 მილიარდი ამერიკული დოლარით. იანი დეველოპერული კომპანია Country Garden Holdings-ის 57%-ის მფლობელია, მას გასულ წელს Forbes-ში მე-14 პოზიცია ეკავა, წელს კი როგორც ხედავთ, მე-5 პოზიციამდე დაწინაურდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიზნესი სწორი მიმართულებით ვითარდება. დიდი მადლობა მარიამ, მამოტივირებელი ინფორმაციისთვის. გელით კვლავ ცხადია ქალების ნარატივში სხვადასხვა საინტერესო აქცენტებით და მნიშვნელოვანი ინფორმაციით. ახლა კი ბუნების სიყვარული და ზრუნვა გარემოზე, ტყის ეკოსისტემები და განაშენიანება. სტუმართან ერთად სიცოცხლისთვის აუცილებელ გარემო პირობებზე რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. დაგვალოთით. მერიკეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს.
ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მიერ გაწეული სამუშაო, გარემოს დაცვითი პროექტების სიუხვე 50 წლის განმავლობაში და საქართველოს ეკოსისტემა მნიშვნელოვან საკითხებზე ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის წარმომადგენლობის ორგანიზაციული განვითარების მენეჯერთან ანა ცინცაძესთან ერთად ვსაუბრობთ. ანა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი აურისთვის, რომელიც თან დაგაქვთ, სწორედ ახლა ეთერს გარეთ ვსაუბრობდი, რომ ასეთი ადამიანების ხელში უნდა იყოს ბუნების დაცვა, როდესაც შინაგანად პოზიტიური ხარ, ის აუცილებლად გადამდებია ნამდვილად. მეთანხმებით ანა, ალბათ ამაშიც. ვფიქრობ, რომ ოპტიმისტური განწყობა აუცილებელია. აბსოლუტურად გეთანხმებით მეც. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის აქტივობები ცნობილია, ცხადია. რამდენი ხანია, რაც კავკასიის წარმომადგენლობის ორგანიზაციული განვითარების მენეჯერი ხართ და რა არის მთავარი გამოწვევა დღეს ჩვენთან? ორგანიზაციული განვითარების მენეჯერის სათაური, ასე ვთქვათ, ჩემო პოზიციამ სულ ახლახანს მიიღო, თუმცა რამოდენიმე წელია, მე 6 წელია ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდში მუშაობ, თავიდან ორგანიზაციას შევერთი როგორც ადამიანური რესურსების განვითარების მენეჯერი და ძალიან დიდი ფუფუნება იყო ამ ორგანიზაციაში მუშაობის დაწყება. პირველად ვარ ერთ ორგანიზაციაში ამდენი წლის განმავლობაში და მაქვს საშუალება რომ არ მომბეზდეს ყოველდღე საინტერესო იყოს ჩემი სამუშაო, იცვლებოდეს თუნდაც პოზიციის სათაურები, ან არ იცვლებოდეს, მაგრამ ყოველდღიურად მუშაობა იყოს ძალიან საინტერესო. ბევრი საქმეა მოსაგვარებელი და საინტერესოც ცხადია არის, გამოწვევებზე ვისაუბრებ. ჩათრევა იცის, ვერ ვიტყვი, მანამდე ვერ ვიტყვი, არ მქონდა საშუალება რომ არ ვიყავეს გარემოს დაცვითი საკითხებით ძალიან დაინტერესებული, არ მქონია შეხება, თუმცა ეს პანდას მიზიდულობა ძალიან იმოქმედა ჩემზე და როდესაც გავიგე რომ WWF-ში იყო ვაკანსია და დამირეკა რეკრუტერმა ამის შესახებ მახსოვს რომ წინა დღეს მივედი მოვძებნე კარგად სად მივდიოდი გასაუბრებაზე დროის მენეჯმენტის სერიოზული პრობლემა მაქვს ყველგან მაგვიანდება და ესე დავიზღვიე თავი მაშინ და კიდევ კარგად დავიზღვიე იმიტომ რომ ამის შემდეგ არ ყოფილა დღე როდესაც არ გამხარებია კიდევ ერთხელ რომ ამ ორგანიზაციაში მუშაობ. ამ ორგანიზაციას ქმნიან ის ადამიანები, ვინც აქ მუშაობს, რომელიც 25 წელზე მეტია უკვე კავკასიის რეგიონში აკეთებენ ძალიან მნიშვნელოვან და კარგ საქმეს. ეს განსაკუთრებით აქტუალურია ჩვენთვის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან დიდარი ბიომრავალფეროვნება და სახელმწიფოს ბიუჯეტური რესურსები ძალიან მცირეა იმისთვის, რომ ამ პრობლემების მოგვარებაზე იყოს ორიენტირებული. ბევრი გამოწვევა. შესაბამისად, მსგავსი ტიპის საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორების ჩართულობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მე ისევ ოპტიმისტურად მჯერა, რომ ჩვენს სახელმწიფოს აუცილებლად ექნება ამის რესურსები, რომელიც თავისი ძალებით მოახერხოს დონორების დახმარების გარეშე, მაგრამ მანამდე შეიძლება ძალიან გვიან იყოს. ამიტომ დღეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია. დრო არ გვაქვს დასაკარგი და ცხადია, უნდა ვიაროთ წინ. World I found this მსოფლიოში 5 მილიონზე მეტი ხარდაჭერი ვიცი მე. ჯერჯერობით არის ალბათ მეტიც. საქართველოში რამდენად გწნობთ ხარდაჭერას, თუნდაც ცნობიერების კუთხით, ბუნების დაცვასთან დაკავშირებით? ცნობიერება მთელს მსოფლიოში ძალიან დიდი პრობლემაა. შეუძლებელია რომ ერთმა ორგანიზაციამ, ერთმა სახელმწიფო უწყებამ გაუმკლავდეს იმ გამოწვევებს, თუ თითოეული ჩვენგანის ჩართულობა, მზაობა არ იქნება იმისთვის, რომ მწვანე არჩევანი გავაკეთოთ ყოველდღიურად. გვაქვს ძალიან საინტერესო Facebook პოსტები, რომლებიც ზუსტად აღნიშნავს, რომ ჩვენი თითოეული ჩვევა იქნება ეს ერთჯერადი ყავის ჭიქის გამოყენება თუ საწვავის ჩასხმა, რა გავლენას ახდენს, როგორია ჩვენი footprint-ი, ეგრეთ წოდებული ფეხის ნაკვალევი ამ სამყაროზე, რესურსები, რომელიც ყველა ცოცხალ არსებას გვჭირდება იმისთვის, რომ გაგრძელდეს ის ცოცხლე დედამიწაზე. ამ რესურსების განახლების შესაძლებლობა არის რაღაც საზღვრებში და ჩვენი ამოცანაა, რომ ემთხვეოდეს განსაკუთრებით შობადობის მსოფლიოში შობადობის გაზრდის პირობებში და ადამიანების რაოდენობის მატებასთან ერთად მდგრადად გამოვიყენოთ ეს რესურსები მდგრადი განვითარებისთვის იმისათვის რომ ყველას ინტერესები იყოს თანაბრად დაცული. გარკვეული ტიპის აქციები ხომ არ იგეგმება ცნობიერების ამაღლებისთვის ამ მიმართულებით ეს? აუცილებლად პერიოდულად ყოველთვის, როდესაც ხორციელდება ესე თუ ის პროექტი, იქნება ეს დაცული ტერიტორიების დაარსება, ტყის გაშენება, ყოველთვის თან ახლავს
კამპანიები, სოციალური პროექტები, თუ გარკვეული შეზღუდვები წესდება ამ თუ იმ დაცული ტერიტორიების დაარსების დღის განახლების შეღობის ფარგლებში, აუცილებლად ვთავაზობთ ალტერნატიული შემოსავლების წყაროს, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში უზრუნველყოფს ადგილობრივი მოსახლეობის მდგრად განვითარებას. ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი, რომელზეც დაუსრულებლად შეიძლება ნამდვილად საუბარი, პოზიტივი დააქვს ამ თემას და სიცოცხლის გაგრძელების ძალიან ჯანსაღი სიცოცხლის გაგრძელების ძალიან დიდი სურვილი ცხადია. ამაში უნდა ჩაერთოს თითოეული ადამიანი. ხაშურის მახლობლად 150 ჰექტარი ტყის განაშენიანება მოხდა, არა მხოლოდ იქ, როგორც უკვე ეთერს გარეთ აღნიშნეთ, რა პროექტის ფარგლებში და კიდევ რა სახის სასარგებლო აქტივობებია დაგეგმილი ამ მიმართულებით. ეს იყო ევროკავშირის მიერ დაფინანსებული საპილოტო პროექტი, რომლის ფარგლებშიც 75 ჰექტარი ხაშურის მიმდებარედ, 75 ჰექტარი კი თბილისის მიმდებარედ, თბილისის მუნიციპალიტეტში, კონკრეტულად წავკისის ტერიტორიაზე მოხდა ეს იყო კომუნისტების პერიოდში გაშენებული ხელოვნური ტყე, რომელსაც გადაბერება მონოკულტურული ტყე იყო, ანუ ერთი სახეობის მცენარეები, ხეებით წარმოდგენილი, რომელიც დაბერდა გახმა, სხვადასხვა დაავადები. ეს პრობლემა ხშირია თბილისის გარშემო, ფერდობებზე გაშენებული ტყეებისთვის, მაგალითად ხანძარი, თუნდაც ამ ზაფხულში, რომელიც იყო კლიმატის ცვლილების პირობებში სხვადასხვა მოწყვლადია. ჩვენ გავაკეთეთ საპილოტო პროექტი, რომელიც გულისხმობდა, რომ ამ ტერიტორიისთვის დამახასიათებელი სხვადასხვა ბუნებრივი სახეობები დაგვემატებინა ამ ტყისთვის, შესაბამისად გქონდეს მრავალფეროვანი ტყე, ანუ არა ერთი სახეობით წარმოდგენილი, არამედ 7-8 სახეობით, შესაბამისად თუ ერთ სახეობას რომელიმე დაავადების გამო ან ასაკის გამო რაიმე პრობლემა შეექმნება, არ განადგურდეს მთელი ტყე, არამედ კონკრეტულად ვთქვათ, ერთ სახეობას ექნება მხოლოდ პრობლემა, მაგრამ ტყე დარჩება. საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა ეს პროექტი, ძალიან კარგი მაგალითია იმისთვის, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს აი ამ ასეთი ტიპის ტყეების მოვლა, პატრონობა, განახლება, თუმცა ეს არ არის ერთადერთი, ამჟამადაც აჭარეში გვაქვს ტყის განახლების პროექტი მიმდინარე, სატყეო დარგში ძალიან აქტიურად ვართ ჩვენ ჩართული, განსაკუთრებით აი აჭარეზე გვაქვს ასევე ეკონომიკური შეფასება, რომელიც უკვე ეკონომიკურად მოდელს წარმოგვიდგენს იმის შესახებ, რა გრძელვადიან პერიოდში რა სარგებელი შეიძლება მოგვიტანოს ამ ტყემ, როგორც იცით, ტყეს არა მხოლოდ რეკრეაციული აქვს ასევე დაცვითი ფუნქცია, რომელიც გვიცავს სხვადასხვა ბუნებრივი კატასტროფებისგან, არეგულირებს სასმელი წყლის ხარისხს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ ტყის განადგურება არ იწვევს მხოლოდ იმას, რომ არ გვაქვს ტყე, არ გვაქვს ჟანგბადი, ეს აისახება გახშირებულ ბუნებრივ კატასტროფებზე, ეს აისახება სასმელი წყლის პრობლემაზე, ეს აისახება, ეს შეიძლება თუნდაც იყოს თავშესაფრის პრობლემა ადამიანებისთვის, საკვების პრობლემა ადამიანებისთვის. შესაბამისად, ხანდახან ურბანული პერსპექტივიდან ძალიან რთულია ჩავწვდეთ იმ მნიშვნელობას, რომელსაც სწორედ ამისთვის არის ადგილობრივი მოსახლეობისთვის. აუცილებელი მნიშვნელოვანი აქცენტების გაკეთება სატელევიზიო პლატფორმებში და არა მხოლოდ სხვა კამპანიებში, რომელსაც თქვენ უწევთ ორგანიზებას ძალიან კარგად, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები ითქმება, სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი. დედამიწის საათია 24 მარტს, ესეც მინდა აღვნიშნოთ და ფონდი არ გამორჩება ცხადია ამ ღონისძიებას, მსოფლიო ღონისძიებას. რა აქტივობებით ხვდებით საქართველოში? 2007 წელს პირველად სიდნეიში აღნიშნა ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდმა დედამიწის საათი. მაშინ ეს იყო სიმბოლური ღონისძიება, 1 საათით შუქის ჩაქრობა, გამორთვა, რომელიც ენერგიის დაზოგვას ისახავდა მიზნად სიმბოლურად დედამიწისთვის. ამის შემდეგ შარშან დაახლოებით 190 ქვეყანა ჩაერთო და რა თქმა უნდა ეს ქმედებები გაცდა ამ 1 საათს და ეს არის ასეთ ვთქვათ პლატფორმა, როდესაც ადამიანები იღებენ პასუხისმგებლობას, რაღაც დაპირებას იღებენ დედამიწის მიმართ, რა შეუძლიათ მათ გააკეთონ იმისთვის, რომ უფრო მდგრადად გამოვიყენოთ რესურსები. ჩვენც გვინდა რომ მეტი და მეტი ადამიანი ჩაერთოს, ამისათვის დილიდან შაბათს 10 საათზე ლისის ტბაზე გაიმართება ჯერ ველორბოლა, შემდგომ კი
დარბენი, ყველას ვთხოვ რომ შემოგვიერთდეს, რეგისტრაცია იქნება ადგილზე, ძალიან მარტივი, შესაბამისად ყველა მსურველს ამინდი ძალიან კარგი არის გამოცხადებული. ხოლო ვისაც დილას შაბათს ძილი ურჩევნია, მათ ვთხოვთ რომ საღამოს დედაენის ბაღში, საღამოს 9:30-დან 10:30-მდე გამოვთოთ სახლში, სამსახურში შუქი, მოვიდეთ დედაენის ბაღში. ღონისძიებაზე ბავშვებიც მშვენივრად გაერთობიან, შესაბამისად შეგიძლიათ მთელი ოჯახით შემოგვიერთდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა 24 მარტი, ნამდვილად დიდ სიამოვნებას მოგვანიჭებს, არ გვძინავს თირით არავითარ შემთხვევაში. დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელთა უმრავლესობა ახლა ეკრანებთან ამბობს, არა, არ ვიძინებთ 24 მარტს, მე რა რომ შაბათია. დედამიწის დღე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, მცენარეების მოვლის თერაპიულ მიმართულებაზეც მინდა გკითხოთ თქვენ პირადად. რამდენად გამჭვირთველია თქვენთვის ბუნებასთან ურთიერთობა? მე თქვენი პოზიტიური და ძალიან საინტერესო აურა აღნიშნა საუბრის საწყისში და ეს იმას გულისხმობს, რომ მე ვხვდები თქვენს დამოკიდებულებას თითოეულ მცენარესთან. აივანი როგორია თქვენი? მე დასაწყისშიც ავახსენე, რომ სამწუხაროდ ჩემ სამსახურამდე ვერ დავიკვეხნი, რომ ძალიან ახლო შეხება მქონდა ბუნებასთან. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ბავშვობის წლები მაქვს გატარებული სხვადასხვა სოფელში, ჩემ სოფელში, მეგობრის სოფლებში და ეს იყო რაღაცა გადაკვეთის წერტილი. თუმცა არ ვიცი, შემდეგ სამსახურმა მოიტანა თუ ასე შემდეგ, მაგრამ ერთი არის თავი, რომ სხვადასხვა ფილოსოფოსი, რელიგია, რელიგიური სწავლება, თანამედროვე ფსიქოლოგიის მიმართულება აღნიშნავს იმ თერაპიულ ეფექტს, რომელსაც ბუნებას გააჩნია ადამიანზე. დღევანდელ დატვირთულ გრაფიკში ძალიან რთული არის სიმშვიდის მოპოვება, დაწყებული აღმოსავლური ფილოსოფიიდან, არის თუნდაც ჩვენს მართლმადიდებლურ რელიგიაში ბუნებას ძალიან მნიშვნელოვანი როლი უჭირავს და ესე ვთქვათ დამიწება, ანუ კავშირი, როდესაც შეგვიძლია რომ მუდმივად რაღაცა წარსულსა და მომავალს შორის, ფიქრს შორის აწმყოს ჩავკიდოთ ხელები, ვისიამოვნოთ აწმყოთი, ვისიამოვნოთ იმით, რაც გვაქვს და ამ აწმყოს შენარჩუნება, განვითარება შევძლოთ. ამისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბუნება, ბუნებაში ყოფნა და ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ამაში სიამოვნებას ვერ ხედავენ, მათ არ განუცდიათ, უბრალოდ არ გამოუცდიათ, რომ არ ქონიათ. გვაქვს არაჩვეულებრივი ეროვნული პარკები. თბილისიდან ძალიან ახლოს, ან ნებისმიერ დასახლებული პუნქტიდან ძალიან ახლოს, სადაც უამრავი აქტივობა შეიძლება დაიგეგმოს შვილებთან ერთად, მეგობრებთან ერთად, თანამშრომლებთან ერთად, შეყვარებულთან ერთად, არ ვიცი, ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის მოიძებნება გასართობი და უბრალოდ ცადეთ, ძალიან ხელმისაწვდომია ეს ყველაფერი ფინანსურად და ზღვა ემოციებით დაბრუნდებით, ბევრად უფრო ეს დამიწებულები, დატენილები, დამაჯერებლები, მოტივირებულები და საბოლოო წარმატებაზე ორიენტირებული. ეს არის ძალიან დიდი სიმდიდრე, რომელიც გვაქვს ჩვენი ბიომრავალფეროვნება ამ პატარა ქვეყანაში რომელზეც საუბრობს მსოფლიო და რომელიც დედამიწაზე აუცილებლად სანახავ რამოდენიმე ეკორეგიონის ჩამონათვალშია. ძალიან განსაკუთრებულია ჩვენი ტყეები, მაგალითად, როგორც არსებობს იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობა, არსებობს ასევე ბუნებრივი მემკვიდრეობა, კოლხური ტყეები. ეს არის პალიესტომის ტბიდან მაღალმთიან აჭარამდე გადაჭიმული არაჩვეულებრივი ტყეები, რომელიც თავისი განსაკუთრებული და მსოფლიოს მნიშვნელობით შედის, ახლა არის ხდება ნომინირება, რომ იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში ვიხილოთ. ამიტომ ძალიან ბევრი მიმართულება. წითელ წიგნში გვაქვს 200-მდე ფლორისა და ფაუნის სახეობა, ძალიან მდიდარი ბუნება, რომელიც უნდა ვნახოთ ჩვენი თვალით. ჯერ ჩვენ ვნახოთ და შემდეგ ტურისტები საუბრობენ მსოფლიო მასშტაბით. დღეს უკვე ორი სტატია მქონდა სწორედ ამ მიმართულებით, როცა აღიარებენ ჩვენს ქვეყანას მარგალიტად, ბრილიანტად და ასე შემდეგ. ძალიან დიდი ჩამონათვალი და ეპითეტებია ჩვენი ქვეყნის მიმართულებით სწორედ ბუნებასთან დაკავშირებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ანა, იმ ძალიან სასიამოვნო დიალოგისთვის, რომელიც გავმართეთ. მე იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება თქვენი სამოტივაციო მიმართულებები ჩვენს გადაცემაში, გაწევრიანდებით არაერთ გზის. ანა ცინცაძე, ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის წარმომადგენლობის ორგანიზაციული განვითარების მენეჯერი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც ნამდვილად უღრმეს მადლობას გადაუხდით იმ მოტივაციისთვის და იმ აურისთვის, რომელიც გადმოგცა მთელი დღის განმავლობაში აუცილებლად გავყვება და საღამოს ვეძებთ პარკებს და გამჭვირთვალ ადგილებს იმისთვის, რომ პარასკევი დილა დავიწყოთ მორიგი აქტიური ძალით.
ძალით და მივახციოთ წარმატებას დღის ბოლოს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საინტერესო თემებით ქალების ნარატივის სერიალში.